მთავრობის დადგენილების პროექტი ტურისტულად მნიშვნელოვანი კულტურული და სხვა ღონისძიებების დაგეგმის საბჭოს შექმნისა და მისი დებულების დამტკიცების შესახებ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობთ ჩვენი ქვეყნის პრომოციას, როგორც ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება დაფინანსდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. Ამ პროცესის კიდევ უფრო დახვეწისა და კერძო სექტორის ჩართულობის მიზნით იქმნება საბჭო, რომელშიც შევლენ როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე ბიზნესის წარმომადგენლები, მსხვილი ტურისტული კომპანიების, სასტუმროების, ქსელების და ასე შემდეგ ასეთი ტიპის ორგანიზაციების, კერძო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მათთან ერთად მოხდება სახელმწიფო ბიუჯეტირების პროცესის პარალელურად მოხდება მომავალი წლის კალენდარის განსაზღვრა და დასაფინანსებელი ღონისძიებების პრიორიტეტების განსაზღვრა. ამიტომ ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ საბჭომ იმუშაოს ეფექტიანი ინსტიტუციური მექანიზმის შექმნის მიმართულებითაც, სავარაუდოდ შეიქმნება არასამეწარმეო იურიდიული პირი, რომელიც არ უნდა იყოს მომგებიანი ორგანიზაცია, სადაც სახელმწიფო კერძო სექტორის თანამონაწილეობით განახორციელებს ასეთი ტიპის პროექტებს და ფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ იცოდნენ როგორც სასტუმრო ქსელებმა, ასევე ტურისტებისთვის იყოს წინასწარ ცნობილი, თუ რა კალენდარი იქნება ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით და რათა მათ დაგეგმონ საკუთარი აქტივობები და ასევე ტურიზმის ადმინისტრაციამ დაგეგმოს ის მნიშვნელოვანი აქტივობები, რათა ხელი შეუწყოს ასეთი ტიპის გასართობ თუ სხვა ღონისძიებებს, კულტურულ ღონისძიებებს. წელს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები განხორციელდა და კიდევ ხორციელდება. ზაფხულის განმავლობაში არის გათვალისწინებული ძალიან კარგი პროგრამა, თუმცა ასევე გამოიკვეთა ხარვეზები და ვფიქრობთ, რომ მთელი ამ პროცესის დახვეწისათვის ძალიან კარგი იქნება, რომ კერძო სექტორის ჩართულობა ამ პროცესში სახელმწიფოსთან ერთად იყოს უზრუნველყოფილი.